პარლამენტის თავმჯდომარის წერილზე პოლიტიკური შეფასებები გაკეთდა. პაპუაშვილი ჩამოყალიბდა უკვე რაღაცა ძალიან ისეთ მოქნილ რუს პროპაგანდისტად. ის რაც ბოლო წლების განმავლობაში ქვეყანაში ხდებოდა, ეს ექსტრემისტული დაჯგუფებები, რადიკალები, რა თქმა უნდა, წახალისებულია გარედან. ის თანხები, რომელიც შემოედინებოდა, მიმართული იყო იმისთვის, რომ ქვეყანაში სახელმწიფო გადატრიალება მომხდარიყო, არსებული ხელისუფლების დამხობა, პირდაპირ ერეოდნენ არჩევნებში, საპარლამენტო არჩევნები მოხედველობაში, თავიანთი განცხადებებით, პოლიტიკური პოზიციებით, რა თქმა უნდა, ეს არის უდიდესი პრობლემა. ძალიან უხერხულია ევროპის ზოგიერთი წარმომადგენელის მხრიდან გაკეთებული პოლიტიკური შეფასებები, პოლიტიკური განცხადებები, რაც პირდაპირ მიუთითებს ქვეყნის შიდა პოლიტიკურ საქმეებში ჩარევას. რა თქმა უნდა, რეაგირება თუ არ ეხება ამასთან დაკავშირებით არც ევროკავშირის ელს, არც დიპლომატიურ კორპუსს, არც თვითონ ევროკავშირს, არც ფონდი იდის და ასე შემდეგ, ხო? ნუ ეს ყველაფერი მათთვისვე არის კონტრპროდუქტიული და ეს ყველაფერი სწორედ იწვევს იმას, რომ ჩვენი მოქალაქეები ძალიან სკეპტიკურად უყურებენ ამ გაერთიანებას, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა უთხრა ჩვენს მოქალაქეებს, რომ ევროკავშირი არის აბსოლუტურად სხვა, ხოლო ევრობიუროკრატები არიან აბსოლუტურად სხვა.